მოგესალმებით, მეგობრებო. დღევანდელ ვიდეოში გავივლით კარმულ კვანძებს ლომისა და მერწყულის ღერძზე და ასევე მეხუთე და მეთერთმეტე სახლის ღერძზე. აღარ დავწურმანდები ხოლმე რა არის კარმული კვანძები, ბევრჯერმა ამაზე საუბარი, სხვა ვიდეოებიც დევს, კარმული კვანძებზე ცალკე ვიდეო მიდევს და პირდაპირ გადავალ საქმეზე. ესე იგი, თავიდან მნიშვნელოვანი რა არის, როდესაც კარმული კვანძების დახასიათება გვინდა გავაცნობიეროთ, შეიძლება ერთი წავიკითხოთ, მაგრამ არის ლოგიკური ჯაჭვი, ხომ? როგორ შეიძლება ჩავწოდეთ ენერგიებს, სადაც ვთქვათ ეს კვანძები არის. წარმოიდგინეთ, ლომის ენერგია ასტროლოგიაში, ეს არის ლიდერობა, ეს არის სიყვარული, სითბო, გართობა, თამაში, ეს არის ასევე მეხუთე სახლზე იგივე შეგვიძლია ვთქვათ. ეს არის პიროვნული ინდივიდუალიზმი, მე ენერგია, შემოქმედებითი ენერგია, ხომ? და ძალიან მნიშვნელოვანი არის, როცა მაგალითად ლომის ენერგიაზე ვსაუბრობთ, სადაც ეს ლომის ოდიაქო არის, ყველგან ეს ენერგია ვიგულისხმოთ. იქნება ეს იუპიტერი ლომში, იქნება ეს ვთქვათ სელენა ლომში, ან სხვადასხვა კომბინაციებში ყო, აი მარსი ლომში მაგალითად. საერთოდ ყოველთვის იდეა, რასაც თვითონ ნიშანი ატარებს, ეს ყოველთვის უნდა გაცნობიეროთ და გაითვალისწინოთ. შესაბამისად, როცა მაგალითად საუბრობთ აღმავალი კვანძი ლომში, ან აღმავალი კარმული კვანძი მეხუთე სახლში, ყოველთვის იცოდეთ, რომ აქ შემოდის უკვე აქტიურად ლიდერობის ენერგია, ინდივიდუალიზმის ენერგია, სადაც უნდა გახსნას ადამიანმა ეხა უკვე კარმულ კვანძზე, რომ გადავიდეთ უშუალოდ, თქვათ, აღმავალი კარმული კვანძი ყავს ლომის ოდიაქოში, ხო, ადამიანს. აქ მნიშვნელოვანი არის გაიხსნას შინაგანი ენერგია, სხივი, შინაგანი სიყვარულის ენერგია. იცით, რომ კარმული კვანძები ეს არის აღმავალი ზონა, სადაც ჩვენ როცა ვართ ამ ზონაში ენერგია მოგვდის, ჯამრთელად ვართ, ბედნიერად გრძნობთ თავს, ასე თუ ისე, ნუ იქ შეიძლება ბევრი სხვა კომბინაციაც იყოს, მაგრამ ზოგადად როცა აღმავალზე ზის ადამიანი, მისთვის ცხოვრება ძალიან საინტერესო არის. იმიტომ რომ ეს არის ის ზონა, სადაც მას გამოცდილების მიღება სურს, ხო, აი კარმულად ესე რომ ვთქვათ, ხომ? ამიტომ როგორც კი ადამიანი ხვდება მაგალითად ნენელა იმ ზონაში, სადაც არის ლიდერი, სადაც არის გამორჩეული სხვებისგან, სადაც არის დამოუკიდებელი და დამოუკიდებელი რა მხრივ, მაგალითად რაღაც გზის არჩევაში, სადღაც გამოავლინოს თავისი იდეალები, ხო? იმიტომ რომ იქ ავტომატურად აღმავალი არის მერწყულში, მე ისიც უნდა გავიაროთ, რომ შევაერთოთ ერთად, ხომ? და ამ ადამიანებისთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის, სხვაშორის ბევრისგან მომისმენია და აი მნიშვნელოვანი არის მათთვის, რომ აი მე მინდა ამ ცხოვრებაში გავერთო, დროვატარო, სიყვარულით ვიცხოვრო და ნენელა ხვდებიან, უნდა ეს თუ არ არის დირექტული კვანძები იმ შემთხვევაში განსაკუთრებით, თუ დირექტული კვანძები არის, მან ცოტა შეიძლება გვიან მოვიდეს ეს გაცნობიერება, ხომ? და ნუ მაგ მან უმეტესად მერწყულის ენერგია არის ხოლმე წამოწეული, ნუ დაღმავალის ენერგიას ფიგურირებს ადამიანის ცხოვრებაში. და აღმავალი ლომის შემთხვევაში რო ამბობენ, რომ ნენელა ხვდები, რომ ცხოვრებაში სიყვარული არის მთავარი. ან სიყვარული როგორ იცით, რომ ან შვილები რო ყავთ და ნენელა ხვდებიან, რომ აი ამ უახლოეს გარემოცვაზე ძვირფასი არაფერი არ არის, მაგალითად როცა დაღმავალი ლომები პირიქით ნენელა ხვდებიან, რომ საზოგადოებაში ტრიალისგან უფრო დიდ სიამოვნებას იღებენ ვიდრე ში და ესეთ ოჯახურ გარემოში, ხო? ამიტომ მნიშვნელოვანი არის ის, რომ აღმავალი მოითხოვს ჩვენგან იმას, რაც არ გამოგვიცდია და რაც დაღმავალი ზონაში უკვე ძალიან გადავაჭარბეთ და ბალანსისთვის გვჭირდება აღმავალი. და ლომი ყოველთვის უკავშირდება ინდივიდუალიზმს. ადამიანმა უნდა იპოვოს თავისი თავი, თავისი მე, ინდივიდუალური შეგრძნება. არიან უმეტესად ნიჭიერები ძალიან, იმიტომ რომ ეძლევა ადამიანს შესაძლებლობა გაიშალოს, გაფართოვდეს, იყოს მაქსიმალურად ეს აი ყველა სფეროში რომ ნიჭიერები არიან ხოლმე, ზოგადად ამ კვანძზე ვამბობთ, აღმავალ ლომზე და აღმავალ მეხუთე სახლზე, უფრო უფრო ლომზე არის ხოლმე ამაზე საუბარი. ნიჭიერები არიან, ლიდერები ხდებიან, გუნდს ქმნიან ან გუნდის ლიდერები ხდებიან და რაც თავარია, ნენელა უკვე ეძლევათ მათ საშუალება იბრწყინონ, ჩანდნენ ხალხში, ოღონდ როგორც გამორჩეული ინდივიდები და არა როგორც მასა. მაგალითად, აღმავალი ლომი ყავდა პრინცესა დაიანას და სხვათა შორის ბარაკ ობამას.
შავი მთვარეც ლომში ყავდათ, მაგ და ეს ცალკე თემა არის, მაგრამ ну აღმავალი ლომი ის, რომ ისინი ვითარდებოდნენ ლომის სფეროში, ლიდერობა, პასუხისგებლობის გრძნობა, რაც ხათა შორის უჭირს დაღმავალი მერწყული, რადგან არის, რომ მერწყულს არ აქვს ეს ინდივიდუალური პასუხისგებლობა და გასანვითარებელია ზუსტად პასუხისგებლობის გრძნობა, ლიდერობის შინაგანი პოტენციალი არის გასანვითარებელი ამავე დროს და ხათა შორის ამ ორმა ადამიანმა ხა ობამას ძალიან ბევრი კრიტიკა აქვს პოლიტიკაში, იმიტომ რომ პოლიტიკას მართავს ლომი და საერთოდ საჯარო საქმიანობებს მართავს ლომი, თუმცა ხვდებიან ასეთ სფეროებში, პოლიტიკასაც ლომი მშვილდოსანთან ერთად და თხის გასთან ერთად ლომიც მართავს და ძალიან ხშირი არის ხოლმე ან პოლიტიკურ სფეროში მოდიან, ან ისეც სამსახიობო სფეროში, მაგალითად თეატრი ლომი არის, თამაში ლომია, ასევე პუბლიკის წინაშე რო გამოდიან, ხალხში რო გამოდიან, ესეც ლომი არის და უწევთ ამ სფეროში აქტიურობა, მიდიან ამ გზით, თუმცა იცით რა არის, ისე კი არ არის, რომ აი წვალობს ადამიანი მთელი ცხოვრება, რომ აი ამას მიაღწევს, არა, თავისი დიხსნება აღმავალი კვანცი ყოველთვის და პრინციპში მე ადრეს გითხარით ერთ-ერთ ვიდეოში, რომ აი მე ვინც მყავს ახლობლები დაღმავალი მერწყულები, დაღმავალი ლომები, რეალურად რომ თვითონაც ვთქვამთ ჩემთვის, რომ აი მივხვდეთ იმს, რომ თანამდებობებიც აქვთ, მაღალ სოციალურ სფეროში აქტიურობენ, მაინც უჭირთ უფროსობა ძალიან. იმიტომ რომ აი აქ უნდა გადავიდეთ აუცილებლად დაღმავალზე, ანუ ეს ხომ ერთი ენერგია არის, ოღონდ ოპოზიციურ ენერგიაში გაშლილი, ხომ? ერთი ენერგია, ანუ რადგან აღმავალი ყავს ლომში ადამიან, სად როდის ვახერხებთ ჩვენ ლიდერობას, პასუხისგებლობის აღებას, როცა ჩვენ ვიცით თავისუფლების ფასი. ანუ მერწყულის ენერგია, როცა ადამიანი იყო კოლექტივის ნაწილი, როცა მისთვის მე სიტყვა არ იყო მაინც ამის აქტუალური, იყო ჩვენ, ხომ, მეგობრები, სოციუმი ჩვენ. ანუ ეს დაღმავალ მერწყულებში იმდენად გამჯდარი არის მეგობრებო, აი ბლავაცკაია გაგიგიათ ალბათ, დაღმავალი ყავდა მერწყულში, აღმავალი ლომში შესაბამისად და მის ბიოგრაფიას ვინც ყვებოდა, იქ წერია კარგად, რომ ეს იყო ძალიან თავმდაბალი ადამიანი და გლეხის ბავშვებთან თამაშობდაო. თავადის შვილი იყო, ესე რომ ვთქვათ, ბლავაცკაია და ნუ მაგ დროს არ შეიძლებოდა დაბალ ფენასთან, სოციალურ დაბალ ფენასთან ურთიერთობა. და ბლავაცკაია ყველაზე კარგად თამაშობდაო და ერთობოდა და მეგობრობდა დაბალ კლასთან. საერთოდ მერწყული ექსპერო არის, დაბალი კლასი, სოციალურად დაბალი კლასი, ანუ მასები ჩვეულებრივად, როცა რიგითი არის ადამიანი, ყველას არაფრით გამორჩეული სხვებისგან. კარმული ასტროლოგია გვეუბნება, რომ ესე იგი ადამიანმა იცხოვრა ეს ცხოვრებები, ეს გამოცდილება, რომ ის იყო რიგითი, ის არ წყვეტდა რაღაცებს მაგალითად ცხოვრებაში, ის მას არ ჰქონდა ძალაუფლებები ან გავლენები, თუმცა ეგ აუცილებლად სატურნს უყურებთ ხოლმე მერე და ბევრ სხვა კომბინაციას მან ჩანს მერე, იმას არ ნიშნავს, რომ ერთი ცხოვრება შეიძლება ჰქონდა ძალაუფლება, შეიძლება ჰქონდა, მაგრამ აქ საუბარი არის აი ხანგრძლივად გამოვლენილად რო ქონოდა ძალაუფლება, გავლენები, ეს მაინც ამაინც არ იყო, ან თუ იყო ჯგუფს ემსახურებოდა, მასებს ემსახურებოდა, ხომ? ამიტომ ნაკლებად შეიძლება კარმულად ჰქონდეს ადამიანს გამოცდილება სულიერი ინდივიდუალიზმში, რომ ის იყო გამორჩეული მასისგან, მას არ ჰქონდა სავარაუდოდ ეს გამოცდილება სულიერი. შესაბამისად არ განვითარებულა აქ ლომისთვის დამახასიათებელი, ესე წერია, მე ამას მაინცაც არ ვთანხმები, მაგრამ გეტყვით, რომ არ არიან ამპარტავნები, არ არიან ეგოცენტრიკები. კი, დაღმავალ ლომებს განსაკუთრებით აქვთ ეს ცოტა ეგო, საკუთარი თავის მნიშვნელოვნების განცდა, მაგრამ მოდით ესე ვთქვათ, ყველას აქვს, ხო, ეგო და ყველას აქვს რაღაც შინაგანი ეგოცენტრიზმი, ეგ სატურნის ზონაც არის, როგორც ეს. აქ უფრო საუბარი არის, როცა აი დაღმავალი, მერწყული
არ ახდენს სხვებზე ზემოქმედებას, სხვებზე გარკვეულწილად ეგოს ზემოქმედებას, ხომ? აი ესეთი არის რიგში, ესეც ყნარად დგანან, თუ ეტყვი გაიწევა, ანუ შედარებით მერწყულური ენერგეტიკის და ფსოფხედველობის არიან. თავისუფლები, მოდი ესე ვთქვათ, ყოველგვარი ეგოსგან, ყოველგვარი მესგან. Რაც არის ძალიან უცნაური დაღმავალი ლომებისთვის და საერთოდ გაუგებარიც კი, ხო? დაღმავალი მერწყულს აქვს მოტანილი წინა ცხოვრებებიდან თავისუფლებისთვის ბრძოლა, უპასუხისგებლობაც, ახლა ნეგატიური კუთხითაც რო გითხრათ, გადაჭარბებულად თუ ავლენს ადამიანის მერწყულს, შეიძლება ადამიანი იყოს, რომელსაც არ უნდა პასუხისგებლობების აღება, არ უნდა ან მუშაობა, ან ოჯახის შექმნა, ან უფროსობა არ უნდა. ეს წინაზეც გითხარით თუ გახსოვთ წინა ვიდეოებში, როცა დაღმავალი ხელს უშლის ადამიანს აღმავალის მისაღწევად. და ნუ მერწყულის ეს თვისებები არის, აი სულ დამოკიდებულები არიან სოციუმზე და მენტალურად აქვთ ეს გამჯდარი, გააჩნია იქ თუ სხვა ასპექტებიც არის, კიდე უფრო დაამძიმებს აი იმ რაღაც თავისუფლების მოყვარეობას, ხო? აქვთ ძალიან ბევრი იდეალები და იდეები თავში და იდეები, რატომ ნახეთ, ლომი თუ არის გულით ცხოვრება, მერწყული არის გონებით ცხოვრება. გონებით რას ნიშნავს? მაგალითად, როცა ძალიან ბევრ რაღაც ისეთ კოსმოსურ თემებზე რო ფიქრობენ ხოლმე, ხო, შეიძლება. კოსმოსური თემები რას ნიშნავს? შეიძლება იყოს ადამიანი აი ძალიან იდეალისტი. აი უბრალოდ იდეალისტი, რომ აი კაცობრიობა და მეგობრობა და ჰუმანურობა და ანუ ჰუმანიზმი, იდეალიზმი, მეგობრობა, ეს იდეალები არის ძალიან მნიშვნელოვანი მათთვის. შეიძლება ახლა ინტელექტი არ კონდეს ადამიანს, რომ ეს ყველაფერი დაახარისხოს და გაიაროს, მაგრამ შინაგანად ეს ღირებულებები უდევს. როგორც მაგალითად ახლა დაღმავალი თევზი, რაც არ უნდა ათეისტი იყოს, მასში ეს ქრისტიანული თუ თევზური ღირებულებები დევს. ისე რომ შეიძლება საერთოდ ვერ ცნობიერებდეს ამას, ხომ? დაღმავალი ამას გვეუბნება, რომ ყოველთვის ეს არის ადამიანის შინაგანი მენტალური ღირებულებათა სისტემა და შინაგანი ხედვები. მაგალითად, თქვენ თუ გინდათ დაღმავალ მერწყულს შეუწყუდოთ თავისუფლება, მან შეიძლება ძალიან გააპროტესტოს. და დაღმავალი ლომი უფრო საწყის ცხოვრების ეტაპზე შეიძლება სხვებს შეუწყუდოს თავისუფლება, იმიტომ რომ დიდად არ აქვს ეს უნარები განვითარებული. თუმცა ხა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ დაღმავალ ლომზე და უცებ სერენა ყავდეს მერწყულში, ან იუპიტერი ყავდეს მერწყულში, ხო? აი ცოტა ისეთი სათქმელი არის ეს. აქ მხოლოდ კვანზე ვლაპარაკობთ, ხვდებით, ხო? ამიტომ აი თვითონ მერწყულებისთვის ის რომ რიგითი იყო, ის რომ სოციალური თემები მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, სოციუმი მნიშვნელოვანი იყო, მაგალითად მე თუ ვარ განვითარებული, ყველა უნდა იყოს განვითარებული. რაც დაღმავალი ლომისთვის მაინც არ იყო, ეს ბუნებრივი იყო, ის ყოველთვის ზემოთ მართულ პოზიციებში, ის ზევიდან უყურებდა საშუალო სოციალურ ფენებს, დაბალ სოციალურ ფენებს, რაც დაღმავალი მერწყულისთვის აბსოლუტურად გაუგებარი არის. აი ბლავაცკაიას შემთხვევაშიც, ხომ, რომ ის დაიბადა ელიტარულ გარემოში, მაგრამ მაინც ჩვეულებრივად რიგითებთან ურთიერთობდა. დაღმავალი მერწყულებისთვის კარგი თვისება და პოზიტივი არის ის, რომ თავისუფლები არიან ყოველგვარი ჩარჩოსგან, აი სოციალური ნორმების ჩარჩოსგან, ვიღაცა მაღალი ოჯახის შვილია, ვიღაც დაბალი, საერთოდ არ ინტერესებს დაღმავალ მერწყულს. ალბათ ვინც მისმენთ დაღმავალი მერწყულები, ზუსტად მიხვდებით რას გულისხმობ აქ. ეს შინაგანად იგრძნობა ეს ყოველთვის და რაც მთავარი არის, კარგი თვისებები ეს არის, რომ უბრალოები არიან, მოდით ესე ვთქვათ, ოღონდ ზედმეტად უბრალოები იმ დონეზე, რომ აი ეს მესგანც და რომ მესად ვარ ამ ყველაფერში, ეს ნაკლებად აქვთ. აი ინდივიდუალიზმი, სუფთა ინდივიდუალიზმი ნაკლებად აქვთ უკვე, აი ძირითადად ძალიან ორიენტირებულები არიან სხვებს. აი ძალიან ბევრი დაღმავალი მერწყული ვიცი მეგობრობაში, როგორ კარგავენ თითქოს მეს ინდივიდუალის. ხა მეც დაღმავალი კარმული კვანცი მერწყულს შემყავს და აი მეგობრებთან ისე ვიყავი, მეტყოდნენ წავიდეთ იქ, ოკეი, წავედით იქ. და არც გამოვხატავდი, რომ მე სხვა რაღაცა მინდოდა. ან მე რაღაცნაირად ეს ჩემთვის არ იყო მისაღები. არა, აი ძალიან ზედმეტად ისეთი ვარ, მასაშვი ვითქვიფებით.
Nu, ეხა მაინც ამინც აღარ უკვე, მაგრამ ძირითადად ეხა სურვილი რომ კონდეს სიამუნებით იგივეს გავაკეთებ. სიამუნების სურვილი რა, ანუ უკვე რომ გამდიოდეს იგივე. და ეგ არის აღმავალი, რომ აღარ გაგვდის, თორე სიამუნებით იგივეს გავაკეთებდით. აღარ გაგვდის რა, შეიძლება ან ცუდად გამოიყენონ ეს, ან ისეთთან წახვიდე, რომელიც, ნუ, ბევრად უფრო სიტყვაზე არ არის, ვთქვათ, პრაგმატული და შეიძლება ისეთი რაღაცებში წაგიყვანოს, რაც შენ საერთოდ არ მიგაჩნია სწორად, ნუ 1000 ნიუანსი არის აქ. ხო და ნენელა უკვე აღმავალი ლომი ხვდება, რომ მეგობრობა, ეს თანასწორობა, ნუ კი, კარგია, არაჩვეულებრივი იდეალები არის და მე მაგალითად გონია რომ ოდესღაც მანდ მივალთ ნამდვილად, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში სიამდვილეში ძალიან თანასწორები ვართ ადამიანები, სიღრმეში, სულში, იმაზე თანასწორები ვიდრე ჩვენ გონია საერთოდ და ეს ჯგუფურ თერაპიებზე ძალიან კარგად ჩანს ხოლმე, ყველას თავისი ტკივილი რო აქვს და ყველას რო ეს ერთიანებს ამ დროს ერთმანეთთან. თუმცა აღმავალი ლომისთვის ძალიან უნდა შეიცვალოს ის გარემოებები, ის ღირებულებები და ნენელა უკვე შეცვალოს თავისი ჯგუფურობისკენ და მიკუთვნებულობისკენ სწრაფვა. კიდევ არის აღმავალი მერწყული ერთ-ერთი მაჩვენებელი კარმულად, რომ ეს ადამიანი წარსულ ცხოვრებებში ხალხთან, მასებთან ურთიერთობით რაღაც მნიშვნელოვანს წარმოადგენდა. ოღონდ არა როგორც ინდივიდი, არამედ იყო ძირითადად აქტიური ჯგუფებთან. აი მაგალითად ახლა აი ძალიან ისეთი შაბლონი რო გითხრათ, აი საპროტესტო აქციებზე ისეთი აქტივი რომ არის. და რომც არიცით რომელი არის სახელები, მაგრამ ჯგუფი არის და ყველა იქ აქტიურობს. აი 10-კაციანი ჯგუფი მართავს აქციებს სიტყვაზე გეუბნებით, ხო? იქნება საპროტესტო ან პირიქით, ხო, რაღაც კარგი ღონისძიება ავიღოთ მაგალითად. აი ეს არის მერწყულის ენერგია და ეს ჰქონდა წარსულში ამ ადამიანს, როდესაც ჯგუფთან ერთად რაღაც მნიშვნელოვანს მართავდა. ოღონდ ის მასზე კი არ იყო ეს ყველაფერი, იყო ჯგუფზე. ან ჯგუფურა, აი მაგალითად ჯარისკაცობა არის დაღმავალი ვერძის თემა, შეიძლება ის იღებდა ან ომში მონაწილეობას, სადაც ჯგუფის წევრი იყო. აი სამხედრო თემატიკაში მაგალითად ბერმა მითხრა, რომ წინაენ ცხოვრებაში ვნახე რიგითი ჯარისკაცი ვიყავი, ოღონდ ძალიან მნიშვნელოვანი ამ რიგითობაში, ხო? ჩემ მეგობრებთან ერთად ვიბრძოდი, ზოგს ეს უთქვა მსხშირად, ყოფილა სხვა შეიძლება გავსი სიტყვის ისტორიები და ეს ყველაფერი იყო ჯგუფთან. ეხლა ნენელა შემოეცლება ეს ჯგუფი, ვეღარ იქნება რიგითი, რაც არ უნდა ძალიან უნდოდეს და მოუწევს გახდეს ინდივიდი, გახდეს მე ენერგია და არა ჩვენ ენერგია, ხო? როცა არის პირიქით დაღმავალი კარმული კვანძი ლომში, აი ეს მე ენერგია არის გადაჭარბებული. ან გართობა და თამაში უნდათ მარტო, მაგალითად, ან სულ თამაში ცეკვა, ხიარულება, განსაკუთრებით დაღმავალ მეხუთე სახლს აქვს ეს სულ кейფები, დროსტარება, ბანკეტები, ეს თემები არის დაღმავალ ლომში. თუ პირიქით აღმავალი მერწყული ნენელა ამ რაღაც დიდი იდეალებიდან უნდა ჩამოვიდეს და აი ამ რაღაც დიდ საკაცობრიო იდეალებიდან გადავიდეს ჯგუფის შეკრაზე, თანამოაზრეების ლიდერი იყოს ან შეკრიბოს გუნდი, ხო, თანამოაზრეებისა, ეს არის აღმავალი ლომის მისია, უფრო რომ ისწავლოს გუნდის ლიდერი იყოს და არა გუნდისში ლიზა რიგითი მაგალითად და იდეების მიმართ გაერთიანოს ხალხი, მაგრამ ამავე დროს აი ეს იდეებისთან ერთად კონდეს აი ეს ინდივიდუალიზმის შეგრძნება, რომ მე რაღაცებში უფრო სხვა აზრი მაქვს, მე რაღაცებს უფრო სხვანაირად ვხედავ. ხო, ეს არის რაღაც შინაგანად გაფართოება საკუთარი შემოქმედებითი პოტენციალისაც. პოტენციალი შემოქმედებითი რას ნიშნავს? წავიდა ერთი ფირმა გახსნა, მეორე ფირმა გააკეთა, რაღაც ესეც ჩაუდგა სათავეში რაღაც სხვადასხვა
ბიზნესებს სიტყვაზე, ხომ? ეს აღმავალი ლომის თემატიკა არის. როცა აღმავალი ლომი პირიქით, ეს არის მკვეთრად გამოხატული ინდივიდუალიზმი, რაც აქვთ მაგალითად კარგი, ეს არის მაღალი პასუხისგებლობის გრძნობა და ზუსტად ეგოზე მოდის ეს პასუხისგებლობა და არა ის, რომ ეხა როგორც აღმავალ მაგალითად ქალწულებს შეიძლება ქონდეთ შინაგანი მოწესრიგებულობა, რუტინაში ჩაშალონ ყველაფერი. აქ დაღმავლობებს უფრო აქვთ აი შინაგანი პიროვნული მე ძლიერად, რომ აი მე ვარ აქ მნიშვნელოვანი. ზოგს შეიძლება გააჩნია რუკას და ქონდეს გადამეტებულად, რომ ყველა მათ გარშემო უნდა იტრიალოს, ყველა მათი სინათლით ტკბებოდეს მაგალითად. და კარგ შემთხვევაში ეს არის პასუხისგებლობიანი ადამიანი, რომელიც იღებს გუნდზე პასუხისგებლობას. მაგრამ ნენელა, აი მაგალითად ილონ მასკის შემთხვევაში, ზუსტად აღმავალი მერწყულში ყავს აღმავალი ლომში, საბოდიშით აღმავალი მერწყულში ყავს აღმავალი ლომში და მან გამოახერხა ეს, რომ გააერთიანა თავისი რაღაც იდეებით და სხვათა შორის ეს თემატიკა, მისი პროფესია პირდაპირ ახლოს არის მერწყულთან, ეს თავის კოსმოსური ხომალდები, თავისი უტოპიური იდეები, ზოგჯერ შემთხვევაში, ეხლა მას თავისი პრობლემა აქ მაგას შამთვარი მესამე სახლი ეტყობა კომუნიკაციაში და ზოგადად სხვა კომბინაცია ზოგადად ცოტა რთულად ესე ვიტყოდი, მაგრამ მაინც ეს არის გამოხატული, რომ თვითონ ინდივიდუალიზმის პასუხისგებლობის შეგრძნებით პოულობენ ხალხს და მერე ხდებიან თვითონ რიგითები. მაგალითად დირექტორი არის ფორმალურად, მაგრამ ყველაფერს თვითონ აკეთებს მუშებთან ერთად სიტყვაზე. ეს აღმავალი ლომების გამოხატული ეს არის კომბინაცია, როცა ჯგუფთან ერთად ზიან და რაღაცებს ერთად აკეთებენ, მაგრამ ხო გეუბნებით შეიძლება ის იყოს ფორმალურად ხელმძღვანელი დირექტორი, მაგრამ ისიც სხვებთან ერთად თუ ბანკის ან მაგალითად ფირმის დირექტორი არის, ხო? შეიძლება მუშებთან ერთად მუშაობდეს. ან იყოს დარაჯიც და დირექტორიც ერთად. აი ეს არის დაღმავალი მერწყული. სხვათა შორის ლაზარევი, სერგეი ლაზარევი გეცოდინებათ, ხშირად ვამბობ ხოლმე მასზე. არის დაღმავალი ლირიტი ლომი პლუტონთან შეერთებაში, პლუტინის მსგავსი რუკა აქვს ზუსტად და ეს ლირიტი ლომი ცოტა ცალკე თემა არის პლუტონთან ერთად, პლუტონთან ცოტა მძიმე არის ხოლმე შეერთება, მაგრამ აი მას ჰქონდა თავის თავზე როყვებოდა ხოლმე, მან ლირიტიც იყო ჩართული, მაგრამ აი ამ თავისი უსაზღვრო ამბიციების გამო, მაგალითად, ან უსაზღვრო ამბიციების მიუხედავად, უბრალოდ ჩვეულებრივად მშენებლობაზე მუშაობდა. ისიც ვიღაცა ნათესავმა დააწყებინა მუშაობა. მშენებლობა მერწყულია, სხვათა შორის, და რა არის, მუშებთან ერთად იყო. ეს არის, ლირიტი ლომიც მუშაობს მათ, ეს სამყარო თითქოს ამცირებთ, თითქოს აგდებთ, თუმცა მე მათ ვერ ხედავ, რომ გაუცილებელი იყოს. და თუ ხვდებით ჩვენ ლიტი ზონას, არ არის საჭირო. ლო დიდი კულო. იო დიდი დანაჯი. გაიყვიცა და ამიყვანეო. ხო და აი ეგ მომენტები არის მანდ დაღმავალს. რაო გაინტერესებს აქ ლახთება კამერაში ყურებ. ხო და ეგ მომენტები არის, რომ შენებლობაზე უწევთ მუშაობა მაგალითად ზოგჯერ, ან არქიტექტურაში მიდიან ძალიან კარგი. მერწყული რა არის? თანამედროვე ტექნოლოგიები, უახლესი ტექნოლოგიები, რომელიც საზოგადოების განვითარებასაც უწყობს ხელს. მაგალითად, კი რთული კვანძი არის დაღმავალი ლომისთვის, რომ რაღაცა იმის მეფური წერვალიდან უნდა ჩამოვიდეს და რიგითი უნდა გახდეს, მაგრამ თან მოწონთ მერე ნენელა ეს, იმიტომ რომ შეიძლება რაღაც ძალიან დიდ მნიშვნელოვან საკაცობრიო დონის მნიშვნელოვან პროცესებშიც მიიღონ მონაწილეობა. სხვათა შორის ვინც კი პოლიტიკაში არის, მეგობრებო, ან სამოქალაქო აქტივი, როცა ამბობენ არასამთავრობო ორგანიზაციები, რომელიც ვიღაცის ან რაღაცის ან დაჩაგრულების უფლებებს იცავენ, უმეტესად აღმავალი ლომები არიან, ან აღმავალი მეთერთმეტე სახლელები, ბოდიში აღმავალი მერწყული არიან, ან აღმავალი მეთერთმეტე სახლელები და რეალურად უფრო აქტიურობენ. ანუ თუ არის აღმავალი მერწყული, ის უფრო ნენელა თავის ვიწრო პატარა სოციუმში შედის და ფართო მასებისგან ნენელა მოწყვეტა ხდება და აღმავალი მერწყულები პირიქით
ძალიან აქტიურობენ. Აი, თითქოს ესეც ხდება, რომ აი სოციალურ სფეროში გადიან. ან მედიაში შეიძლება აქტიურობდნენ, ან არასამთავრობოებში აქტიურობდნენ, ან ეხსნებათ გზა თითქოს იყვნენ სოციალურად აქტიურები. საზოგადოებისთვის სასარგებლო საქმიანობას ეწევიან. Ай ეს შეგვიძლია ნახერა საქართველოს შემდეგ სასარგებლოზე კიდე ცალკეთემა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეს ასპექტი აუცილებლად რთავს აი ამ კომბინაციას. Და მე რასაც უყურებ, აი მაგალითად ცნობილები, აღიარებულები, ყველას ქართული გამოთქვა რა ხობე ყორესმოდებულიო, ხო იცით? Აი დაახლოებით აღმავალი მერწყულები ძალიან არიან ამ სოციალურ აქტიურობაში. Და ეს იმისთვის ხდება, რომ ნენელა შევიდნენ ჯგუფებში და ნენელა გახდნენ რიგითი. ნენელა აციონ იდეალები მაღლა, რა აი ჩემი შვილი, ჩემი პირადი ეგო, ჩემი ქონება, ეს კი არ არის ცხოვრება. იმიტომ რომ ლომი ძალიან ჩაკეტილი არის თავის პირად კეთილდღეობაზე. Და მერწყული არის სოციალური კეთილდღეობა. მაგალითად, დაღმავალ მერწყულს თუ აქვს, რომ მე რა თმინდა ვიყო აღიარებული, თუ ხალხიც ისე კარგად არ არის, ანუ ის მას აქ გაფართოება. დაღმავალი ლომი ჯერ თავის კეთილდღეობაზე ფიქრობდნენ და მე უკვე ნენელა ხვდებიან და მე სიამონებასაც იღებენ, რომ სოციუმს ემსახურებიან. სოციუმისთვის რაღაც ისეთ ანუ თავიანთ პასუხისგებლობას ახმარენ უკვე სოციუმს, თავიანთ შინაგან ლიდერულ თვისებებს უკვე ხალხს ახმარენ და ეს არის ძალიან კარგი კომბინაცია ამ ყველაფრისთვის. Და ახლა ვერ ვიტყვით, რომ ყველა დაღმავალმა ყველა დაღმავალ მერწყულს სად ლომს ეს უნარები აქვს, ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი შესაძლებლობები აქვთ ამისთვის. დაღმავალ ლომებს, შესაბამისად დაღმავალ მერწყულებს დიდი შესაძლებლობები აქვთ თანამედროვე ტექნოლოგიებში. და მეგობრობა ძალიან მნიშვნელოვანი არის მათთვის, ისწავლონ მეგობრობა. იმიტომ რომ მეგობრობა არის რა, მეგობრებო, რომ აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის თანასწორი ურთიერთობა, ჩვენ რომ შევძლოთ მეგობრობა, ხომ? ანუ უნდა მაინტერესებდეს ამ ადამიანის ცხოვრებაც, მე ჩემმა ეგომ, ჩემმა მე ზოგჯერ ჩავერთვებით ხოლმე. ეს არის ცოტა უკან დასახევით უგინდა თანასწორობა, ხომ? და აი დაღმავალ მერწყულებს ეს თანასწორობა კარგად გამოსდით. ოღონდ უკვე გადამეტებულად. იმდენად, რომ ამ მეგობრობაში ისე ვიკარგებიან, მეს კარგავენ, ხომ? კაი, შე როგორც გინდა, ოკეი, წავიდეთ იქ თუ გინდა. ოღონდ აქ ის, რომ მე შემიძლია თქვენზე მოვახდინო, თქვათ, პოზიტიური გავლენა, ეს აქ უკვე იკარგება დაღმავალი მერწყული. სადაც პირიქით დაღმავალი ლომი ძალიან კარგად იშლება. აი აქ რომ უფ, მე შემიძლია, მე მოგხედავთ, მე გაგიკეთებთ ამას. ანუ ის ეგო, რაც წინა ცხოვრებებში დააგროვა ადამიანმა, უკვე დიდიკო კარგი ახლა. სასიკეთოდ გამოდის უკვე, ხო ხვდებით ამ ყველაფერში. კიდევ ერთ-ერთი, თუ კარმულ ასტროლოგიაში შევხედავთ, დაღმავალი კარმული კვანძი როცა არის ლომში, ამ ადამიანს ამ მართველობაში ჰქონდა გამოცდილება კარმული, ან დიდგვაროვანი იყო და განსაკუთრებით დაღმავალი, როდესაც არის თქვათ ან მეშვიდე სახლში, ან იქ სატურნი არის ასტორში მაგალითად, ან რაღაც ICT კომბინაციები არის, აქ უკვე ვიცით, რომ მართლა ან დიდგვაროვანი იყო, ან მეფე იყო, ან მართველი იყო, ან თავადიშვილი იყო და ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ეს კომბინაცია ამას მიუთითებს. შესაბამისად, აი ეს დიდებულების შეგრძნება, რომ ყველამ ჩემს გარშემო უნდა იტრიალოს, ეს შეიძლება გამოვლინდეს. Да зустате аман შეიძლება ხელი შეუწყოს ზუსტად იმაში, რომ მე დაიწყოს უკვე ხალხისთვის მსახურება. ამიტომ მე რასაც უყურებ ხოლმე, ვინც კი ცნობილი ადამიანი არის, ვინც კი ხალხში არის გასული, კი აღმავალი ლომი შეიძლება ლიდერი იყოს და პოლიტიკურ სფეროში იყოს და კარგი ახლა. ფოთეშორის ძალიან დიდი განსხვავება არ არის აღმავალ და აღმავალში. შეიძლება მსგავსი. შეიძლება მსგავსი ცხოვრებისეული მოვლენები იყოს, მაგრამ განსხვავება აქ რა არის?
დაღმალ მერწყულს თითქოს გადამეტებული ჰაერი აქვს, ხო ჰაერი სტიქი არის. აი თითქოს აი მიწიდან ცოტა ზევით სადღაც დაფრინავენ. იდეალები, იდეები, ლაპარაკოს ოღონდთან იქით არის ნახევრად და დაღმაული ლომი ძალიან ჩამოყალიბებული, ეგო რო ეტყობა, ზოგს ნამეტანიც ზოგჯერ, ზოგი ძალიან ესე არის. მაგრამ თუ კონსტრუქციული კარგი რუკა აქვს ადამიანს, ეს არის თავში დაჯერებული, საკმაოდ ჩამოყალიბებული, პასუხისგებლიანი ადამიანი, რომელიც არ დაუზარდება უცებ მოკიდოს ძალიან სერიოზულ საქმეებს ხელი. და სერიოზული პასუხისგებლობა აიღოს. რაშიც დაღმავლი მერწყული მაინცდამაინც არ არის ანდო, იმიტომ რომ ის მისთვის ეს თავისუფლება ძალიან მნიშვნელოვანია და ყველანაირად ეცდება დატყდეს სერიოზული სიტუაციიდან. და ძალიან ბევრი ჩემი დაღმავალი მერწყული ხო მოგითხარით გავლენიან სფეროებში, ყველაფერს აკეთებენ, ოღონდ უფროსები არ იყვნენ. და ეს მათ ხელს უშლით ძალიან. და ეს არის ძალიან ღრმად გამჭრდარი, მეგობრებო, მენტალურად რთული არის ამის ესე მარტივად შეცვლა, ხო? ეს ცხოვრებისეული მოქმედებები, მოვლენები არის საჭირო, რომ ეს მენტალურად დაიძრას. ეხლა სახლებს რაც ეხება, ხო? აი, ხშირად მეკითხებიან ჯვარედინ სახლებზე, როგორ ვლინდება ჯვარედინი კვანძები სახლებთან ერთად. მაგალითად, აღმავალი კარმული კვანძი მერწყულში ავიღოთ და აღმავალი კარმული კვანძი იმაში და მ-11 სახლში, აი ესე რომ ვთქვა და აღმავალი ავიღოთ ლომში, მაგალითად, აი ჯვარედინი კვანძები რო ავიღოთ, ხა ცდილობ რომელი კომბინაცია შემოგთავაზოთ, ხო? აღმავალი მერწყულში და მ-5 სახლში. აი ეს კომბინაცია. ესე იგი, ადამიანს ესე იგი დაღმავალი ყავს ლომში და მ-11 სახლში. ახლა ეს როგორ შეიძლება გამოვლინდეს, ხო? სახლები, მეგობრებო, ნიშნისგან ცოტა განსხვავდება. იდეა ერთია, ძირი, მაგრამ თვითონ კომბინაცია ის სახლი არის სფერო. სფერო არის, აი მაგალითად მ-5 სახლი რო ავიღოთ, ეს არის გართობა, ეს არის ლიდერობა, ეს არის თვითგამოხატვა, ეს არის ჰობი რო გაქვს რაღაც, ანუ შემოქმედებით კომბინაცია, ხო? როცა დირექტულ, ესა გადაღმავალ კარმულ კვანძებზე ლაპარაკობ ჯვარედინ კვანძებზე, აქ იცოდეთ, რომ ადამიანს ფაქტიურად ის თვისებები ეხმარება წინა ცხოვრებიდან, რაც ახლა გასანიტარებელი აქვს, ოღონდ უფრო სფეროში. აი მაგალითისთვის რო აგიხსნათ ახლა ლომი და მ-5 სახლი რითი განსხვავდება ერთმანეთისგან. ლომი თუ არის აი ძალიან ბევრი შემოქმედებითი ენერგია, თქვა აღმავალი ლომი ყავს ადამიანს პირველ სახლში, ხო? ეს არის სრული ლიდერობა, ეს არის რომ კარგი ფუფი თუ კოტი გაბრაზდა და რაღაცებს ჭამსი, კარები არის დაკეტილი და ფანტაზი დაიწყო, გაპროტესტება და გლიჯავს რაღაცეებს, გამეთეთ კარები. ხო და წარმოიდგინეთ, ლომი თვითონ ძალიან გავს, ხო, სახლი და ნიშანი, ნუ გავსი ენერგია არის. ოღონ სახლი არის პირდაპირ სფერო. მაგალითად, აღმავალი თუ არის ლომში, აპრიორი რო ხან შვილები ყავდეს, ან კონკრეტულად შემოქმედებითი პოტენციალით იყოს დაკავებული, მაინცამაინც ეს ესე ვერ ვიტყვით. ზოგადად არის აქ ლომისთვისებები აღებული, ეს ანათებდეს, ბედნიერი იყოს, სიყვარულში იყოს, მაგალითად, მაგრამ მეხუთე სახლი ეს არის პირდაპირ თვითგანვითარება, მაგალითად, შვილებთან, აი პირდაპირ შვილები არის მ-5 სახლი. ეს არის შეყვარებულობის სახლი, ჰობის სახლი, როცა ჩვენ მაგალითად რაღაცებს ვაკეთებთ აი ესე შემოქმედებითად, ხო? აი ხა თქვენ შეგიძლიათ მითხრათ, რომ ლომიც ხო იგივე არის. კი, იგივე არის, მაგრამ სახლი არის პირდაპირ სფერო. აი ბავშვების რუკა თუ გვინდა ვნახოთ, ბავშვების ბედი უყურებთ მ-5 სახლს მაგალითად, თელი თავისი კომბინაციით შევისწავლი ხოლმე. ამიტომ ხო გეუბნებით, თუ არის აღმავალი ლომში აპრიორი შვილები შეგვიძლია არ ვთქვათ, მაგრამ თუ არის მ-5 სახლში აღმავალი, ნუ ძალიან დიდი დოზით, მაგალითად ანჯელინა ჯოლის ყავს მ-5 სახლში აღმავალი და ნუ რაც არ გააჩინა, ისინც იყვანა, ხო? ეს არის უკვე აი დიდი გაფართოება მ-5 სახლში, შვილებში გაფართოვდა. იგივე მაინცამაინც ახლა აღმავალ ლომს არ აქვს, ხო ხვდებით? და თუ არის აღმავალი კანძი მერწყულში და მ-5 სახლში, ეს ნიშნავს, რომ ადამიანი უნდა აი ამ თავისუფლების ზონაში განვითარდეს, ოღონდ თან უნდა წამოწიოს თან თვითგანვითარება, მაგალითად შემოქმედებითი პოტენციალი, ანუ ის ლომური ენერგია ძალიან დაეხმარება.
Ogant lomi tu arī dagmavali da me11 sakli aku ჩვენ გვაქვს აი პირდაპირ უშუალოდ მეგობრები აი აღმავალ მერწყულს თუ არ მოეთხოვება ზოგადად მეგობრები ყავდეს აუცილებლად ხო არ არის ხა მთლად ისეთ აი მე11 სახლში თუ არის აქ უკვე პირდაპირ მეგობრებია პირდაპირ თავისი ხელით შეუძლია მომავლის შეცვლა. მე11 სახლი ხო მომავალია, ზოგადად მერწყულიც ისედაც ხო მომავალი არის იდეალები, იდეები, რომელიც შეიძლება აი ძალიან მომავალში განვითარდეს, ხო? მომავლის ისედაც მე11 სახლელებს მომავლის წოდომა აქვს და ცოტა ბევრად პროგრესულები არიან, ვიდრე მე5 სახლელები ხოლმე იდეაში. მაგრამ აი თვითონ აღმავალი როცა არის ან დაღმავალი არის მე11 სახლში. ცოტა იკეტება აქ, როგორც დაღმავალი მერწყულიც, მართალი რო გითხრათ, ესეც არის, რომ თითქოს აი ის რო იდეალები, რაც მას აი ოცნებები ქონდა, რომ აი მე ჩემ ცხოვრება ესე მინდა წავიდეს, დაღმავალ მერწყულებს მაინცამაინც აღარ გამოსდის. როგორც დაღმავალ მე11 სახლელებს და აი აღმავალ მერწყულებს თითქოს აი ის რო იტყვიან ხოლმე, ხო იცით, ფილმებში თუ გინახავთ, რომ აი მე გავხდები მსახიობი, პატარა რო იტყვის და მე რომ მართლა ოსკარიც აიღებს. ეს არის როცა ან აღმავალი მერწყული ყავთ, ან მე11 სახლი ყავთ აქტიური, აი მაგ დროს უფრო ხდება. დაღმავალის შემთხვევაში მაინცამაინც არ არის ეგრე, იკეტება უკვე. ნენელა ხვდება, რომ თვითონ უნდა შექმნას თავისი ცხოვრება. ოღონდ ისეთი იდეალები, როგორც მას წარმოედგინა, მე ესე არ ხდება, ეცვლება ნენელა. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ეგ ძალიან მოკლედ გიყვებით ახლა, თორე მთელი ესეთი კომბინაციები არის მანდ და მთელი სიღრმე არის. მაგრამ ზოგადად ჯვარედინ კვანძებზე ესე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი რომ ვერიგებენ რა გააკეთონ, ჯერ პირველი რომ კარმულ კვანძებს ჩვენ ესე ხელოვნურად რომ გავაცნობ, ეს მას მითხრა ასტროლოგმა ამ გზით წადი და წავედი, ესე არ მუშაობს, ეს არის ტყუილი მეგობრებო. ხო გითხარით, რომ კარმული კვანძის აღმავალი ზონაში ძალიან ბევრი ცხოვრებისეული გამოცდილება უნდა გავიაროთ, რომ ჩვენ შევძლოთ ამ ენერგიასთან ურთიერთობა. ანუ ჩვენ გავაცნობიეროთ, რომ უნდა შევიცვალოთ ჩიგნიდან და მოხდეს მენტალური ცვლილება. და არა რომ აი მე როგორ ჩემისია როგორ შევასრულო, რომ ეკითხებიან ხოლმე, ნუ აი საერთოდ არ არის ეგრე. საერთოდ. ეს არის აი ცოტა პოპულისტური ასტროლოგია, რომ აი თქვენი მისია რა არის გეტყვით. ისეაც ვიცით ჩვენ რა არის შინაგანა ჩვენი მისია. თავარი ის არის, რომ ჩვენ გავაცნობიეროთ, რომ ამ გზაზე რომ მივდივარ, აი ხა მივხვდი რატო მივდივარ ამ გზაზე. ეხლა მივხვდი რატო აირჩია ჩემო სულმა ეს, ხო? და მოდი მეც კიდე ხელს შეუწყობ აღარ შევეწინააღმდეგების სიტყვაზე. კიდე უფრო გაცნობიერებული მექნება რა გზით უნდა წავიდე. და არა ის, რომ ჩვენ მოვისმინოთ და აი ვერ გავიგე ჩემი მისია ზუსტად რა არის. საერთოდ ხშირად არის ხოლმე, რომ ასტროლოგია ძალიან კარგი ცოდნა არის საჭირო ასტროლოგიის და გაცნობიერება არის საჭირო, რაც თავარი ხა მე მეგობრებო დავხარჯე უამრავი წელი ამაში. უამრავი თერაპიები, უამრავი ფსიქო სხვა კომბინაციების სწავლა მაგალითად, ხო? და ძლივს ბოლომდე მივხვდი რა იყო ასტროლოგია. ანუ ეს არის ურთულესი სფერო, უდიდესი სფერო, რომელიც მთელი ცხოვრება არ გვეყოფა, რომ ამაში კარგად გავერკვეთ. მაგიტომ არის, რომ ახლა მე რა ვიდეოებსაც გიდებთ, ხო, აი მე გიზიარებთ ჩემ გამოცდილებას. თქვენ ერთი 5-7 წელს ისე ეკონომიას გააკეთებთ, როგორც არაფერი, ვიდრე დამოუკიდებლად დაიწყოთ, ხო? იმიტომ რომ მეც იგივე მაგ გავლილი და მე ძალიან გრძელი გზა გამოვიარე, იმიტომ რომ ჩემ დროს უბრალოდ არ იყო ამდენი ვიდეოები, ამდენი წიგნები, ამდენი ინფორმაცია. საზღვარგარეთიდან ვიწერდი და სამი თვე ველოდებოდი ხოლმე წიგნებს და რამდენიმე ასეულ ლარს ვიხდიდი თვის განმავლობაში. როეს წიგნები მეყიდა, სამ მაგ ფასვაძლევდი, ვიდრე იქ ადგილზე ეჯდებოდა, ხო? ხო და ამიტომ ეხლა მე რო ამ თუნდაც ტრენინგებს რო ვატარებ, თუნდაც ლექციებს რო ვატარებ, ეხლა ეს თავის დროს არც ისე ნაკლები არც ენერგია, არც ფინანსები არ დამჯდომია, ხო? და მე რე ჩამოდიოდა ძლივს, მე რე კიდე ახლებს უკვე თავდი და აი ასე წვალობდი. ეხლა რომ არის გადმოწერა უფასოდ სიტყვაზე რაღაც წიგნის, ადრე 10-15 წლის წინ ესე ვერ ვაკეთებდი. საჭირო იყო სამაგი ფასით შეძენა ამ წიგნების. ხო და ეხლა ფასიან ბევრად იაფათა შეიძლება რომ იყიდო და კომპიუტერში გქონდეს და წაიკითხო, ხო? ადრე არ იყო ფუფუნება. და ერთ რამდენიმე თვის დაგვიანებით
ვეცნობოდი ხოლმე ჩემთვის საინტერესო ინფორმაციებს. და არც YouTube-ი არ იყო ესე აქტიურად რაღაცები გაგვეკო. Моглед чарди კვანძები ეს არის რომ რაც წინაცხოვრებებში გქონდა აღმავალი მაგალითად მე ხუთე სახლში არის ესე იგი ლომური თვისებები და აღმავალი ძალიან დაეხმარება ოღონდ პირდაპირ სფეროში უნდა ჩადოს ადამიანმა და რაც არის მაგალითად საპირისპიროდ რომ აღმავალი ყავს მაგალითად ლომში და მე 11 სახლში ადამიანს მისთვის აუცილებელია პიროვნული მეს აღმოჩენა ჯერ და მე 11 სახლში ჩადება ანუ მე სოციუმში და მე ბრებში და თანამოაზრეების მოკრებაში უნდა ჩადოს ხომ აქ და არაპირიქით მაგალითად ხომ რომ აი დაღმავალი მერწკული მოყვება ისედაც თავისუფალია ისედაც აქ ცოტა უპასუხისგებლობა არის არა ჯერ ეს უნდა დაძლიოს ლომის ზონაში როგორც დაღმავალმა ლომმა აღმავალი ლომის ზონაში ჯერ თავისუფლება უნდა მოიპოვოს და მე გახდეს უფრო აღ ჩემოქმედებით პოტენციალში და მეში მაგალითად პირა ცხოვრებაში ეს თავისუფლება რაღაცნაირად რო ჩატოს ხო აი შვილები მეგობრულად ყავდეს მაგალითად სოციუმში იყოს და უფრო სიყვარულზე ილაპარაკოს ანუ ლომის გავლენა პოზიტიურად გამოიყენოს ოღონდ ჯერ განთავისუფლდეს აი ამ ლომის ცოტა ნეგატიური თვისებებისგან ხო გითხარით ადრეც რომ დაღმავალს როგორც პოზიტივი მოაქვს ასევე ნეგატივი მოაქვს ხო როგორც დაღმავალი მერწყული იყო უპასუხისგებლო მეზე არ ფიქრობდა საერთოდ თვით ინდივიდუალური მე არ განუვითარებია წინაცხოვრებებში და ეხლა მას ეს ჭირდება და იქ თუ შავთვარე მეხუთე სახლში არის შეიძლება ეს მთელი ლომური ენერგია ჩადოს გულაობაში გართობაში სხვადასხვა სასიყვარულო თავგადასავლებში მაგალითად და არა ლომში რომელიც არის პასუხისგებლობები რომელიც არის თვითგამოხატვა რომელიც არის საკუთარი მეს აღმოჩენა და განვითარება პიროვნული განვითარება არის ყოველთვის აღმავალი ლომის ენერგია მეგობრებო აი პიროვნული განვითარება მაგალითად ხო როცა მე ჩემ თავზე მუშაობ როცა მე სწავლობ რაღაცას აი თუნდაც ჩემი ყოველი ტრენინგი ლექცია ეს არის უფრო პიროვნული განვითარება მოახდინოს ადამიანმა თავის თავზე ხო და აღმავალი ლომში მყავს მაგალითად ხომ და აი ეს მიზანი ეს მისია არის აქ ჩართული ამ კომბინაციაში იქ რა თქმა უნდა მე ასპექტებს უყურებთ სხვადასხვა კომბინაციაში ეს კი ცალკე თემა მაგაზე მე ცალკე გავაკეთებ ვიდეოს თუმცა არ ხვდებით უკვე იმედია და ახლა უკვე დაგემშვიდობებით ნენელა და მე უკვე ცოტა ხანში კიდე ახალ ვიდეოს შემოგთავაზებ და მე სახლების სისტემაზე პლანეტების სახლებში მე 6 სახლამდე მაგაკეთებული მე მეშვიდე სახლებს ნაკავაკეთო და ძალიან ბევრი რაღაცები მაქვს ტრენინგები, ლექციები, პირადი როკები და ცოტა ვეღარ ვასწრებ ხოლმე ესე ჩავწერო ახლა მეჩქარება კონსულტაცია წარმატებას გისურვებთ დროებით მეგობრებო